Arapheli, Arapheli, Arapheli. Ara gushin gamochnen pirvelat. Chel ariso pirveli io rom mosazadebeli samushoebi midiso da egen unda imaso da opetkot. Mena tu ikneba, mere ikneba ratskhao da. Ravits ra ikneba, ravits. Kanesna saptis shemtsvelia, kanesna akhla 5 metrozi ak chashobili da kapsula unda chaushvat. აქ უნდა მოხდეს ის არა ვინ არის ამაზე ვინ აძლევს სოფელს პასუხს იმაზე რომ რო დაზიანდება სახლები პრობლემა სოფელს ის აქვს რომ უნდა ვიყოთ ჩვენ ინფორმირებულები რა ხდება ამ ჩვენ იმაში რა ქვია სოფელში უნდა ჩაიდოს რაღაც კაფსულები და აქ უნდა მოხდეს აფეთქება ეს მიწა არის მწოცავი მიწა მიდის ეს მიწა მაგრამ ამ აფეთქების შედეგად ჩვენ მოსახლეობას რა ზიანი გვაქვს ვინ გრევით ესე იგი ფაქტ ვინ გაცემს პასუხ სოფელს take distance from house 60 მეტრიდან 60 მეტრიდან დაშორებით ხდება ეს აფეთქება და არ არის დიდი ის რომ ვისადღაც 2 კილოზე არის ამ მაგნიტჭაშეს